რატომ ამოიღო ტრამპის ადმინისტრაცია მიზანში პირველად ნიკოლას მადურო? კორუფცია და ავტორიტარიზმი დასავლეთ ნახევარსფეროში მხოლოდ ვენესუელასთვის დამახასიათებელი არ არის. მადუროს რეპრესიებსა და არალეგიტიმურობასთან ერთად აქ სხვა ფაქტორებიც უნდა გავითვალისწინოთ, როგორიც არის ნავთობი. ვენესუელას მსოფლიოში ყველაზე დიდი ნავთობის მარაგი აქვს, დაახლოებით 300 მილიარდი ბარელი, რაც დაახლოებით 40 მილიარდი ბარელით მეტია საუდის არაბეთის მარაგებზე და თითქმის 4-ჯერ მეტი რუსეთის მარაგებზე. თუმცა ამის მიუხედავად ვენესუელა არ არის დიდი მოთამაშე გლობალურ ნავთობის ბაზარზე. ამჟამად ქვეყანა დღეში მხოლოდ 1 მილიონ ბარელ ნავთობს აწარმოებს, რაც მსოფლიო ნედლი ნავთობის წარმოების 1%-ზე ნაკლებია. მისი ნავთობ პოტენციალი კი გაცილებით დიდია, თუმცა ამას თავისი მიზეზები აქვს. პირველი, ვენესუელას ნავთობი მძიმე და მაღალი გოგირდის შემცველობისაა, რაც მოპოვებისათვის საჭიროებს სპეციალურ აღჭურვილობასა და მაღალი დონის ტექნიკურ ცოდნას. ადგილობრივი ინფრასტრუქტურა კი არ არის სათანადოდ განვითარებული. მეორე, ქვეყნის ნავთობის ინდუსტრია წლების განმავლობაში არასწორად იმართებოდა. შეერთებული შტატების მტკიცებით პოლიტიკოსები და ოფიციალური პირები სახელმწიფო ნავთობ კომპანიას PDVSA-ს თავიანთი კორუფციული მანქანის დასაფინანსებლად იყენებდნენ და არა ხალხის სასარგებლოდ ან ინფრასტრუქტურის გასაუმჯობესებლად. და მესამე, ტრამპის წინა ადმინისტრაციის სანქციებმა PDVSA-ზე კომპანიას მნიშვნელოვნად გაურთულა საერთაშორისო კაპიტალის მოზიდვა და ნავთობის ექსპორტი. შეერთებული შტატები, როგორც მსოფლიოში ნავთობის უდიდესი მწარმოებელი, ძირითადად აწარმოებს მსუბუქ, დაბალი გოგირდის შემცველობის ნედლ ნავთობს, რომელიც ეფექტურია ბენზინის წარმოებისათვის, თუმცა სხვა პროდუქტებისათვის ნაკლებად გამოდგება. ვენესუელური ტიპის მძიმე ნავთობი კი ხელსაყრელია ისეთი პროდუქტების მისაღებად, როგორიცაა დიზელი და ასფალტი. ამჟამად მსოფლიოში კი დიზელის ნაკლებობაა, რამაც ფასების ზრდაც გამოიწვია. ვენესუელურ ნავთობზე ხელმისაწვდომობა განსაკუთრებით მომგებიანი შეიძლება იყოს შეერთებული შტატებისათვის. ვენესუელა გეოგრაფიულად ახლოსაა და მისი ნავთობის სქელი და წებოვანი სტრუქტურის გამო შედარებით იაფია. ანალიტიკოსების მიხედვით კი ამერიკის ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების უმეტესობა სწორედ ვენესუელას მძიმე ნავთობის გადამუშავებისთვის არის აშენებული. ტრამპმა უკვე დაიწყო მოლაპარაკებები მოქმედ დროებით მთავრობასთან და 6 იანვარს განაცხადა, რომ ვენესუელა შეერთებულ შტატებს გადასცემს 30-დან 50 მილიონ ბარელამდე მაღალი ხარისხის სანქცირებულ ნავთობს. ეს ნავთობი გაიყიდება საბაზრო ფასად, ხოლო მიღებული თანხა ვენესუელასა და შეერთებული შტატების ხალხებს მოხმარდება. თუმცა შეერთებული შტატების ინტერესი ვენესუელას ნავთობისადმი უფრო გეოპოლიტიკურია, ვიდრე ეკონომიკური, რადგან ვენესუელას ნავთობის ყველაზე დიდი მყიდველი, დიახ, ჩინეთია.